სააბაზანო ერთადერთი განათებული ადგილია 36 წლის ნატალია ვაინილოვიჩის სახლში. ერთადერთი ადგილი, სადაც ღამით შუქის ანთება შეიძლება, რადგან ყველა სხვა ოთახს ფანჯარა აქვს. მაშინ როცა განგაშის ხმა ისმის, სწორედ სააბაზანოს 4 კვადრატულ მეტრში ატარებენ დღეებს ნატალია და მისი მეგობარი ვაჟი. აქ ძინავთ, აქ ჭამენ და აქედან მუშაობენ. მე კიევში გადავწყვიტე დარჩენა. არ წავედი არც სხვა ქალაქში და არც სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ აქ დავიბადე. ეს სახლი ჩემია. მანამდე ჩემი წინაპრების იყო. რატომ უნდა წავიდე სახლიდან მაშინ, როცა უცხო მოდის ჩემ ქვეყანაში? მინდა რომ აქ ვიყო. მინდა გამოსადეგი ვიყო. ყველაზე ცოტა მინდა ჩემი და სხვა ადამიანების ამბები შევაგროვო. ეს ჩემი მთავარი მიზანია ახლა. როდესაც განგაში სირენები წყდება, სააბაზანოდან გამოდიან და საკვებისათვის წყლის მომარაგებას იწყებენ. ნატალია ამბობს, რომ ქალაქში სურსათის მხოლოდ რამდენიმე მაღაზია აღია და იქაც საკვების დეფიციტია. ზოგიერთი მაღაზია ღია, მხოლოდ ისინი, სადაც საკვები პროდუქტები იყიდება. ამ მაღაზიებთან ძალიან დიდი რიგებია, რადგან საკვები არ არის ბევრი. სუპერმარკეტებიდან საკვების დიდი ნაწილი უკრაინელ ჯარისკაცებს მისცეს. ასეც უნდა მოქცეულიყვნენ, აბარა. თუმცა ამის გამო მაღაზიაში შეუძლებელია მაგალითად ბოსტნეული შეძენა. ასევე ამოიწურა რძის ნაწარმი. მაღაზიაში ვერ ნახავთ კვერცხს. თუმცა ჩვენ სამოქალაქო პირები ვთანამშრომლობთ და ერთმანეთს ვეხმარებით. მაგალითად, ჩემ კორპუსში მეზობლები ერთმანეთს ვუნაწილებთ საკვებს. იმათვისაც მანქანა ყავს შემოგთავაზეს, რომ მივლიან მაღაზიებში. ჩვენ ერთმანეთს ძალიან დიდ მხარში დგომას გრძნობთ. ნატალია საკუთარი თავის გარდა ბებიასა და კატაზეც ზრუნავს, რომლებიც კიევის შემოგარენში ცხოვრობენ. და მაშინ, როდესაც შედარებით უსაფრთხოა, ნატალია მათთან მიდის. გზად პროდუქტებს ყიდულობს. სახლში მხოლოდ კატა ხვდება. ბებია ალბათ მაღაზიაშიაო, ამბობს ნატალია და პროდუქტების ამოლაგებას იწყებს. მალევე ამჩნევს, რომ სახლში წყლის მარაგი თითქმის ამოწურულია. იცის, რომ წყალს ვერც მაღაზიაში იყიდის, თუმცა მაინც ქუჩაში ბრუნდება. ბიჭი დავინახე, რომელსაც ხელში წყლით სავსე ბოთლი ეჭირა. მკითხე, სადაა ავსე წყალი მეთქი და მიმასწავლა. მითხა, რომ ეს ადგილი ბევრმა არ იცის და რიგიც არ არისო. იღბლიანი დღეა. ბოთლების წყლით ავსების შემდეგ ნატალია მაღაზიასთან ბებიას შეხვდა. დილის 11 საათზე ჩამოვედი მაღაზიასთან. ის პროდუქტები, რომლებიც დარჩენილი ჰქონდათ, მალევე ვიყიდე. თუმცა პურიც მინდოდა არა და არ ჰქონდათ. შემდეგ კი მითხეს, რომ დრო ჭირდებოდა მის გამოცხობას და შემეძლო დავლოდებოდი. მეც დაველოდე, ამიტომ მომიწია 4 საათი მაღაზიაში ყოფნა. ნატალია 82 წლის ბებიას პროდუქტების მერვე სართულზე ატანაში დაეხმარა და კიდევ ცოტა ხნით დარჩა მასთან. მეორე მსოფლიო ომის დროს დავიბადე, რატომ უნდა დავასრულო ცხოვრება ისევ ომის დროს? ისტორიამ ვერაფერი გვასწავლა. მერე კი ნატალია სახლში დაბრუნდა. კომენდანტის საათის დაწყებამდე უნდა მიესწრო. კვლავ ჩაირთო სირენები. კვლავ შეაფარა თავი სააბაზანოს. და ისევ დაბრუნდნენ ფიქრები. ვივარ და ვფიქრობ, კარგი თუ ეს დაბომბვა მე რა შემიძლია გავაკეთო? არაფერი. შეიძლება ეს ჩემი ბოლო ღამეა. შეიძლება შემდეგი ბომბი ჩემ კორპუსს მოხვდეს. ცხოვრება ნორმალური აღარ არის. არ არის ნორმალური, რომ აქ ვზივარ სააბაზანოში. ვერასოდეს ვიფიქრებდი, რომ აქ ჩავწერდი ინტერვიუს. ანანო ხუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.